მსოფლიო ბანკი საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი პარტნიორია განვითარების პროცესში, ის 3 ათეული წელია საქართველოს ეხმარება სხვადასხვა მიმართულებით, თუმცა განვითარების ამ ეტაპზე ჩვენ საუბრობთ უკვე ისეთი საინტერესო პროექტების ერთობლივად განხორციელებაზე, რომელსაც დიდი მნიშვნელობა აქვს ქვეყნის სამომავლოდ განვითარებისთვის და ცვლილებისთვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგიული პროექტები, როგორიც არის წყალქვეშა დამაკავშირებელი მაღალი ძაფვის კაბელი ევროპასთან, ეს არის ინტერნეტიზაციის პროგრამა საქართველოს მასშტაბით, რომელსაც, რა თქმა უნდა, ტრანსფორმაციული ეფექტები აქვს ზოგადად ქვეყნის გრძელვადიანი კონკურენტუნარიანობის ამაღლების კუთხით. ჩვენ ვისაუბრეთ საქართველოს მიმდინარე ეკონომიკურ მდგომარეობაზე, იმ მაკროპარამეტრებზე, რომელიც საშუალებას აძლევს ქვეყანას, რომ იყოს მსოფლიო ბანკისთვის საინტერესო პარტნიორი, და ჩვენ მივიღეთ გრძელვადიანი თანამშრომლობის დაპირება მსოფლიო ბანკისგან, რაც, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია იმ ეკონომიკური ზრდის და ზოგადად პროგრესის შენარჩუნებისთვის. ეს არ არის მხოლოდ დაფინანსება, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის, მაგრამ ეს არის ასევე ძალიან საინტერესო მნიშვნელოვანი ტექნიკური დახმარება, რომელიც ზოგადად კომპეტენციების ზრდაში დაგვეხმარება, ასე რომ ჩვენ მომავალი წლების გეგმაზე ვისაუბრეთ მსოფლიო ბანკთან, რომელიც საქართველოს ეკონომიკურ პრიორიტეტებთან უნდა იყოს სრულად თანხვედრაში.